Guys, მინდა ყველაზე მაგარი ამბით დავიწყო დღევანდელი დღე. Დღეს ვისაუბრებ ბევრს მოდაზე, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი ნიკოლოზი ორგზის მამა არის. მივულოცო მინდა ვისარგებლოა შემთხვევით და ნიკოლოს გილოცავ პატარა კიტას დაბადებას და მე უკვე ერთი სული მაქვს, როდის გავიცნობ კიტა ნიკოლოზის ზეწლუკიძეს და მე მგონი მთელი საქართველოსთვის ესეთი სასიხარულო ამბავია. ახლა დაუბრუნდე ჩემს თემებს, დღეს დაგღლით მოდაზე საუბრით, მაგრამ დღეს განსაკუთრებულად დაგღლით, რადგან უკვე დიდი ხანია ეს სფერო ფაქტიურად შეჩერებულია მას შემდეგ, რაც კორონავირუსის პანდემია დაიწყო და ბევრჯერ ვისაუბრე დიზაინერები რაღაცა ცდილობენ მუდმივად რომ აი რაღაც გააკეთონ, თითქოს არის შოუები, მაგრამ ამჯერად უკვე თითქმის მთელ მსოფლიოში სრული კალენდარი იყო ჩვენებებისა, ყველა დიზაინერმა მიიღო მონაწილეობა და დავიწყოთ ჩვენს მილანის მოდის კვირეულით, რომელიც უკვე დასრულდა და დახურვა იყო ვალენტინოს 2021 წლის გაზაფხულის ზაფხულის კოლექციის ჩვენებით. მნიშვნელოვანი არის ის, რომ დაახლოებით 13 წელია ვალენტინოს ჩვენება არ ჩატარებულა მილანში, ტარდებოდა მუდმივად პარიზში, არადა ეს ცნობილი იტალიური ბრენდია, მაგრამ რატომღაც პარიზს ანიჭებდა უპირატესობას ეს მოდის სახლი. თუმცა ამჯერად, როგორც გითხარით, ჩატარდა მილანში. ეს იყო ერთგვარი მხარდაჭერა, რადგან როდესაც ევროპაში გავრცელდა კორონავირუსი, წამოვიდა თითქოს ყველაფერი იტალიიდან და ჩვენ გვახსოვს ის ციფრები გარდაცვლების და ინფიცირებულების და გლობობდით თითქოს ყველა ერთად და ესე გადაწყვიტა პიერ პაოლო პიჩოლიმ, დიზაინერმა, რომ აი გამოეხატა თავისი მხარდაჭერა და 13 წლის მერე დაბრუნებულიყო მილანში ვალენტინოს მოდის სახლი. რაც კიდევ უფრო გამორჩეულია ჩვენთვის, ქართველებისთვის, ეს ჩვენება არის იმით, რომ ჩვენი ქართველი ტოპ მოდელი ეთომი გრიაული გახსოვთ სადღაც 2-3 კვირის წინ პირდაპირ ეთერში ჩართვა ქონდა ეთოსთან, საზღვარგარეთ იმყოფებოდა ის და ახლაც არის მილანში, უბრალოდ იყო მილანში და ვალენტინოს ჩვენებაზე მიიღო მონაწილეობა. თქვენ ახლა ხედავთ მას და ვფიქრობ, რომ აი ეს ძალიან წინ გადადგმულინა ბიჯია დიზაინერისთვის და მიხარია, რომ ჩვენ მანამდე ვესაუბრეთ მას, გზა დავულოცეთ, ასე ვთქვათ, მსოფლიოს მოდის პოდიუმებზე და რა თქმა უნდა ეთო გამოვიდა. სანამ ეთო სხვა წარმატებებზე ვისაუბრებ, მინდა ვალენტინოს ჩვენებას ისე უცბად გადავავლოთ თვალი, ვნახოთ ის ლუქები და ტრენდები, რასაც გვთავაზობს დიზაინერი და გავითვალისწინოთ უკვე გაზაფხულიდან, თუმცა ახლა შეგვიძლია. შავი თეთრი ფერები, ფერადი ფერები არის დაბრუნებული. არა მხოლოდ პასტელი, არამედ ფერადი ფერები. გახსოვთ თოკებზე რო საუბრობდი? თოკები შემდეგ სეზონშიც აქტუალური იქნება. ჯინსი არის ძალიან აქტუალური, ჯინსის ფაქტურა, ქსოვილი და ფერადი ფერები, როგორც გიხარით. ასე შენიჩაცმულობა? სხვათა შორის შევეცადე ტრენდები გამეთვალისწინებია და ეს ვალენტინოს ფეხსაცმელი ოდნავ გაზრდილი იმრკინებით, ეს იყო ეგრეთ წოდებული must have ყველა ფეშენისტასთვის, ცოტა ოდნავ სხვა მოდელით და მთელ კოლექციას აი ეს ფეხსაცმელი გაზდევს თან და მინდა გაჩვენოთ, როგორ გამოვიდა თვითონ პიერ პაოლო პიჩოლი, როდესაც მას სტაჟს უკრავდნენ აი ესეთი შავი დიდი 92-იანი, 94-იანი, რა ქვია ამ პირბადეს, აი ამ პირბადით გამოვიდა ის მილანში. ეთო მიგრიაულზე ვსაუბრობდი და მინდა მივუბრუნდე, რადგან ეს არ იყო მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი წარმატება იყო, თუმცა არა ყველაზე დიდი, რადგან მილანის მოდის კვირეულის ფარგლებში გადაიღეს ძალიან საინტერესო ფილმი ვიდეო ემილიო პუჩის 2021 წლის გაზაფხულის ზაფხულის კოლექციისა და ამ ფილმში მთავარ როლს სწორედ ეთო მიგრიაული ასრულებს. აი ფაქტურად მსახიობია და სახე არის ამ მომენტში, აი ამ ძალიან ცნობილი იტალიური მოდის სახლის. აი ხლა თქვენ ხედავთ კადრებს, ბევრი მოდელი მონაწილეობს, თუმცა მთავარი აქ არის ჩვენი არაჩვეულებრივი გოგონა და ძალიან მიხარია. ჯეო მოდელს ვულოცავ ამ წარმატებას, რადგან ეთო მიგრიაული გახლავთ ჯეო მოდელსის უკვე ტოპ მოდელი, ქართველი ტოპ მოდელი და შეგვიძლია თამამად ჩვენს მოდელებს დაუძახოთ ტოპ მოდელები, რადგან აი მათ დაიპყრეს როგორც პოდიუმები, ასევე კამერები. აი ხედავთ ახლა ძალიან ლამაზ კლიპს. გარემოც რა ლამაზია. არაჩვეულებრივი, წარმოიდგინე ახლა აქ ალბათ რამდენი პროფესიონალი მუშაობდა. ეტყობა.
ვულოცავთ ექოს და კიდევ მრავალ წარმატებას უსურვებ. ახლა მე გადავალ კიდევ ერთ ჩვენებაზე, რომელზეც ვსაუბრობ. ეს გახლავთ დოლჩე და გაბანას ჩვენება. დიზაინერები თითქოს რაღაც არ შეუშინდნენ პანდემიას და მუდმივად მუშაობის ქარცეცხლში არიან. ორი-ოთ კვირის წინ ვისაუბრე ფლორენციაში ჩაატარეს მათ მაღალი მოდის კვირეული და ამჯერადაც რა თქმა უნდა მილანის მოდის კვირეული დამშვენებული იყო ამ კოლექციით. სასწაული ფერებია, მაგრამ რატო აღნიშნავ თითქმის სულ გამორჩეულად აი ამ მოდის ახს? ყოველთვის ვარჩევთ ხოლმე, ხო? იმიტომ რომ რაღაცა ერთი და იგივე არ იყოს, რა თქმა უნდა, ყავს ფავორიტები, მაგრამ როგორ არ უნდა ვახსენოთ დოლჩე და გაბანა, როდესაც ყოველთვის ყველა სეზონზე თათი ახალაი ამშვენებს მათ ჩვენებას, ის მაღალი მოდის კვირაულში იღებდა მონაწილეობას, თუმცა ამჯერადაც აი თათია ხედავთ. ძალიან ლამაზია ამ ჭრელ კაბაში და კიდევ ერთხელ მივულოცოთ როგორც თათიას ასევე IC models management-ს ეს წარმატება. ეკა მახსენა რომ რა ფერებიაო სიჭრელეო, მინდა გაჩვენოთ ასევე ტრენდები, რამდენიმე ლუქი, აი ეს ბევრი ფერი რა შეიძლება, ბევრი ფერი არეული ერთმანეთში, ნებისმიერი რამ შეგიძლიათ მოირგოთ. აი ხედავთ ახლა. ეკო რა საინტერესოა რომ წელს ახლა რასაც გვაჩვენებთ ჯერჯერობით არც ერთმა დიზაინერმა არ ითამაშა კორონავირუსის თემით. არც ნიღბების საკითხი ჯერჯერობით არ ჩანს და ჯერჯერობით ყველა დემონას ელოდება. ნახოთ რა სიზამენ დიზაინერები. აი ნახე ახლა ჯერ თითქოს ყველაფერი კარგად არის, არაფერი არ მომხდარა საცხოვრებელი. მინდა აღნიშნო აი ჯინსის ქსოვილი, ჯინსის ქსოვილი მოიმარაგეთ და ბოლოს როგორ გამოვიდნენ სტეფანო, დომენიკო და სტეფანო საზოგადოებაში ნიღბები. აი მათაც თავიანთი დოლჩე და გაბანას ნიღბები აქვს და ესე ჩამოვიდნენ კიბეზე. ჩვენება რომელზეც ახლა ვისაუბრებ განს საკუთრებული იყო, მე ვფიქრობ, რადგან მოხდა ძალიან საინტერესო კოლაბორაცია მიუჩა პრადასი და რაფ სიმონსის. მათი, ანუ რაფ სიმონსი გახდა კრეატიული დირექტორი პრადას ბრენდისა და ის მიუჩა პრადასთან ერთად ითანამშრომლებს. რამდენიმე თვის წინ დაიწყო ეს ყველაფერი, მათ შორის ხელშეკრულება, თუმცა ამ პანდემიურმა სიტუაციამ რა თქმა უნდა შეაჩერა დრო, მაგრამ მოდის ზოგადად თაყვანისმცემლები ძალიან ელოდებოდნენ ამ ერთობლივ ნამუშევარს და მე ვფიქრობ, რომ გამოუვიდათ და ეს იყო მათი ერთობლივი პირველი digital show მილანის მოდის კვირეულის ფარგლებში, სადაც 2021 წლის გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია წარმოადგინეს. მე მომეწონა ძალიან ლუქები, აი ეს ფეხსაცმელი ძალიან ლამაზია, მაგრამ ცალ-ცალკე მინდა გაჩვენოთ ის ტრენდები, რასაც გვთავაზობს პრადა. თუ შეიძლება ფოტოები რო ვნახოთ, აი ესეთი განსხვავებული აბსოლუტურად დოლჩე და გაბანასგან. მე ძალიან მომეწონა, ალბათ ამას უფრო ჩავიცმევდი ვიდრე იმ ყველაფერს. ძალიან ლამაზია ეს ლაბადები, ქვედა ბოლოები, ფეხსაცმელები, ის დაჭრილი ზედაც ლამაზია. დაჭრილი ზედები რჩება კვლავ ესეთი ქვედა ბოლოები. გახსოვთ რომ ვისაუბრე ამ შემოდგომაზე, პლისები, გამოყვანილი ქამრები, ყველაფერი რჩება და მომავალ სეზონზე შეგვიძლია ესეთ ქალური ფორმებით თავი მოვიწონოთ. და თუ ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, პრადასთვის, ბოლო ერთგვარად ბოლო იყო, ანუ რაფ სიმონსისთვის თუ პირველი ჩვენება იყო. ფენდიმ ჩაატარა ჩვენება, სადაც ქალბატონი სილვია ფენტური ფენდი ატარებს ბოლო ჩვენებას დამოუკიდებლად. ფენდის კრეატიული დირექტორი წლების განმავლობაში გახლავთ კარლ ლაგერფელდი, თუმცა ქალბატონი სინიორა სილვიამ შეცვალა ის მას შემდეგ, რაც ლაგერფელდი გარდაიცვალა. სილვია გახლავთ მამაკაცების, ბავშვების აქსესუარების დიზაინერი, მაგრამ აი ახლა უკვე, როდესაც მან ბოლო ჩვენება გვაჩვენა, მისი პარტნიორი, ასე ვთქვათ, იქნება კიმ ჯონსი, ახალგაზრდა დიზაინერი და მათ კოლაბორაციულ ნამუშევრებს ვიხილავთ. თუმცა ჯერ ავტკბეთ, ძალიან ლამაზი ჩვენება იყო აქ, სხვათა შორის ჭარბობდა პასტელის ფერები და რაც არის აღსანიშნავი, ასაკოვანი და დიდი ზომის სამოსის მოდელებიც გამოვიდნენ. ახლა მინდა ნახოთ ფოტოები. ესენი გახლავთ პენელოპე 3, აი ქალბატონი პენელოპე 3, რომელიც 70 წლის არის, არაჩვეულებრივად გამოიყურება. ბოტეხილა, ნელ-ნელა, ხო ნიკო? ვისაც კარგად ახსოვს 90-იანი წლების მოდა, არა მხოლოდ ბოლო წლებში არის გარკვეული, ახსოვს ორი იასმინი, ტოპ მოდელები იასმინ გაური და იასმინ ლებონი. სამწუხაროდ ბევრმა არის ის და ეს არის 95 წლის იასმინ ლებონი, რომელიც ძალიან ლამაზი იყო და ეხლაც არაჩვეულებრივად გამოიყურება და მიხარია რომ დიზაინერს გაახსენდა ეს ქალბატონი და მიიწვია თავის ჩვენებაზე. და ეშლი გრეჰემი, რომელიც
Pro Didi Zomis Samosis, ასევე top model, მოკლედ აი ესეთი განსხვავებული შოუ იყო. Რაც შეეხება თვითონ Samos, ახლა თქვენ ხედავთ კიდევ სხვა ფოტოებსაც ნახავთ, დახვეწილი, კლასიკური, ელეგანტური, ეს მამაკაცი თავის Samosianად ძალიან მომეწონა მე პირადად. კი. Და Nikolas რა იყო, როგორ შეგ შეგვიდა ჩამოგიყვან, ვინ მოგწონს? Ოღონდ დავასახელო. Ოღონდ ხელი დაადეკო. Ევა ჰერციგოვა და ბევრი სხვა ასევე ვეტერანი მონდენი მონაწილე და მე აი ეს ჩვენება განსაკუთრებით მომეწონა რა სიტყვით გოგონებო გადახედე კლასიკური დახვეწილი ელეგანტური კიკი და თან აი ასაკი და ზომებიც რო ცოტა სხვანაირი შემოგთავაზა ეს მე მგონი ძალიან არადისკრიმინაციული განაცხადია და კიკი ნამდვილად და მეც აი ეს ბოლო შოუ ქალო სინიორა სილვიასი იყო მე მგონი ძალიან ლამაზი და რა თქმა უნდა მიიღეს მიიღო ამისთვის აპლოდისმენტები კიდევ ერთი ჩვენება მინდა გაჩვენოთ და ამით მილანს დავასრულებ მაგრამ არსად არ მივდივარ ნუ რა სიტყვა ეს არის მოსკინოს ჩვენება. ზოგადად ძალიან განსხვავებული შოუები აქვს ყოველთვის ჯერემის კოც. ეს არ არის უბრალოდ ტანსაცმლის ჩვენება ან გამოფენა. ყოველთვის არის რაღაცა თეატრალიზებული შოუ. და რადგან ძირითადად დიჯიტალ შოუები იყო, ყველაფერი ონლაინ მიმდინარეობდა, ჯერემის კოცმა გადაწყვიტა, რომ მოეწყო აი ესეთი, ნახეთ, სპექტაკლი პატარა თოჯინებით. კი და მაყურებლებიც კი იქ მაყურებლებში რა გონიათ ესე იგი ანა ვინტურიდან დაწყებული ყველა არის ყველა თოჯინა აქვს შექმნილი მაყურებელიც თოჯინა მაყურებელიც თოჯინა აი ხედა აი ეს ჩემთვის პანდემიის გამოძახილია აი ანა ვინტური გამოჩნდა ხედა და ხედან ადამიანები რომლებიც ძალიან გავლენიანები არიან ბოდის სფეროში და ვფიქრობ ძალიან მაგარი შოუ იყო თვითონ კოლექციას რაც შეეხება რა თქმა უნდა აქ რაღაც ელემენტები იყო მაღალი მოდის კოლექციებს აი ხედა დახვეწილი ასევე სხვა შორის კითხვები იყო რომ ეს მინიატურული თოჯინების კაბები როგორ შეიძლება ნახოთ სინამდვილეში თუმცა რა თქმა უნდა პარალელურად მიმდინარეობდა აი ეს კაბები არსებობს არალეგალურად ბავშვების აი ეს მართლა რაღაც ახალი სიტყვა არა აი ეს მართლა არ ვიცი თუ გახსოვთ მაგრამ აი ჯერემი სკოტი მუდმივად ცდილობს რომ თავისი შოუ იყოს ნამდვილი შოუ და არა მხოლოდ თქვა მზა ტანსაცმლის ან თუნდაც მაღალი მოდის ტანსაცმლის გამოფენა და ასეთი შემოქმედება თავზე ბოლო საქორწოლ კაბით, მაგრამ საინტერესოა, როგორ იყო თამაში ჯერემის კოტი. აი გამოვიდა და აწერი I don't speak Italian but I do speak Moschino. მე არ ვსაუბრობ იტალიურად, მაგრამ მე Moschino-ს ენა ყველაზე მაგას ენაზეო და ესეთი ჩვენება იყო აპლოდისმენტები მე ძალიან. აი ეს არის არტი. ძალიან ძალიან. ეს არის ნამდვილად რაღაც გაცილებით მეტი ვიდრე უბრალოდ ტიპიური ჩვენება, რომელიც აი რა ვიცი, რამდენი გვინახავს ახლა და ეკოფანგანს რამდენი ათასი უნახავს ახლა მაგაზეს არ თაღარ აღარ და ვიტული, მაგრამ ეს მართლა რაღაცა ის არის, სენსაცია და ახალი სიტყვა. ასე ჩაიარა მილანის მოდის კვირეულმა, შევეცადე რომ განსაკუთრებული ჩვენებები მეჩვენებინა თქვენთვის, მაგრამ რა თქმა უნდა, აქედა ვერ წავალ ისე, მოკლედ ვარ შევეხო ლონდონის მოდის კვირეულს. ტრადიციულად იქ როგორც ყოველთვის დეივიდ კომა იღებს ხოლმე მონაწილეობას, ძალიან ლამაზი ჩვენება იყო. გახდათ ჩვენება კორტებზე, ტენისის კორტებზე. ვინც არის ის გეტყვით რომ ზოგადად სპორტული ოჯახიდან არის мама, ძმა, დედა, ყველა გახლავთ სპორტსმენები მის ოჯახში, თვითონაც ჩოგბურთით იყო დაკავებული და ამჯერად მისი ინსპირაცია ერთგვარი გახდათ, აი სწორედ ეს ყველაფერი და მის სამოშიც არის სპორტული ელემენტები და რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის დახვეწილი ქალური მაყურებელი არისო ამ ჩვენებაზე? მაყურებელი არისო ამ ჩვენებაზე, ეს არის პრივატული ვილა, ასე ვიტყოდი, რომელსაც ძალიან დიდი ლამაზი ბაღი აქვს თავისი კორტებით და სწორედ იქ მოეწყო ჩვენება. აი თუ დააკვირდებით სხვა კოლექციებსაც თუ შეადარებთ, მკვეთრი სალათისფერი ცოტა ფოსფორის ფოფერი ძალიან აქტუალური იქნება ალბათ შემდეგ სეზონზე და ასე რომ გოგოებო გაემზადეთ. ლონდონში ტარდება კიდევ ერთი ჩვენება ყოველ სეზონზე და ჩემი საყვარელი გახდა მას შემდეგ რაც მისი კრეატიული დირექტორი გახდა ჩემი საყვარელი დიზაინერი რიკარდო ტიში იტალიელი და როგორც თვითონ რიკარდო ტიში მითქვა ეს მისი ყველაზე ძლიერი კოლექცია. დამირეკა და არ ვარიღებდი მომწერა WhatsApp-ში. ეს მისი ყველაზე ძლიერი კოლექცია. მთელი каранტინის პერიოდი მან გაატარა 82 წლის დედასთან ერთად თავიანთ სახლში, კომოს ტბასთან ახლოს და ეს იყო ინსპირაცია. ძალიან გამიჭირდაო, როგორც თვითონ რიკარდო ტიში იძახის და მთელი ეს ემოცია დადებითი თუ არ ყოფითი მან ჩააქსოვა ამ კოლექციაში. როგორც ხედავთ, რაღაცაი ბუნებასთან არის შერწყმული, როგორც
ხე, ასევე არის ზღვის ელემენტები, ოკეანის ელემენტები და ძალიან საინტერესო და ლამაზი კოლექცია გამოვიდა. მე იმიტომ მივაქცია ყურადღება, რომ თვითონ აღნიშნა, რომ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი თავისი კოლექცია და როგორც დიზაინერი ამბობს, აი კრემისფერი არის ბარბერის სავიზიტო ბარათი და როგორც დიზაინერი ამბობს, ლურჯი და ცისფერი ახალი კრემისფერიაო. მარიკა გილოცავ დღეს ესე ხარ. მე გავიწერეს WhatsApp-ში ვთქარი. ან ჩემი ფოტო გამოგცანე გეხოთ. და მინდა გითხრა ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ გაითვალისწინეთ, რომ ლურჯი ან ცისფერი არის ახალი კრემისფერი და ბოლო რაც მინდა ვთქვა, პარიში დაიწყო მოდის კვირეული და მინდა სიამაყით აღვნიშნო, რომ მეორე დღესვე კალენდარში, ოფიციალურ კალენდარში ეწერა დიდი ასოებით სიტუაციონისტი, ეს გახლავთ ჩემი მეგობრის ირაკლი რუსაძის ბრენდი, რომლის დიჯიტალ ჩვენება შოუც ჩატარდა მოდის დედაქალაქში პარიზში, ხა თქვენ ხედავთ მის კოლექციას. ეს ფოტოები გადაღებული იქნა ბერლინში, თვითონ არ იმყოფება საქართველოში. ძალიან ბევრი იშრომა და გადაიღეს ფილმი ასევე, საინტერესო ფილმი, რომელიც თბილისში არის გადაღებული და ლაიტმოტივი ასე ვთქვათ, არის ქართველი ხალხის ცხოვრება, ყოველდღიურობა. და ეს ფილმიც იქ გაუშვეს პარიზში. კი, ეს ფილმიც გაუშვეს იქ. ანუ რაღაცნაირი ლუკბუქივით იყო ხო? ხვადგენენ ლუკბუქებს დიზაინერების, თქვათ ახალი კოლექციებისა და ეს ფილმი იყო ერთგვარად წარმოდგენილი და შემდეგ უკვე ეს დიჯიტალ შოუ. აი ხა ხედავს ფილმს ბაზარში, ქუჩაში როგორ დადიან მოდელები, ჩაცმულები სიტუაციონისტის სამოსით და საბოლოო ჯამში ძალიან ლამაზი გამოვიდა, კრეატიული, უცხო, აი იმიტომ რომ კი სხვადასხვა ისეთი ჩოლებრი ქუჩის ცხოვრება, თბილისური ქუჩის ცხოვრება და აი ამ დროს აი ეს სამოსი დიდი მოწონება დაიმსახურა ხურა ამ ყველაფერმა. მე გუშინ ვესაუბრე ირაკლის და ვიცი რომ ძალიან სერიოზული გამოხმაურება მოყვა. მივულოცოთ ჩვენს ქართველ სამაყო დიზაინერს და მოდელებს, რა ვიცი, მე მგონი გვასახელებენ ქართველები მსოფლიო მოდის ინდუსტრიაში, სადაც ბევრი მოდელი, ბევრი დიზაინერია და ძალიან რთულია. ტოლს არ უდებენ ხშირ შემთხვევაში, უცხოელებს და ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ეს, ვთქვათ, ქართველი დიზაინერების შემთხვევაში გაცილებით უფრო მცირე რესურსით ხდება და ძალიან ბევრი ტექნიკური სირთულის გადალახვა ხოც უწევთ იმისთვის, რომ აი ამ სიმაღლებს მიაღწიოთ. აი ხა სამი ჩამოთვალე, მილანი, პარიზი და ლონდონი, სამივეში თვითონ იყო ქართველი, ან დიზაინერი, ან მოდელი. არა, ძალიან რთული ამ სფეროში ზოგადად თავის დამკვიდრება თან ასე და წარმატებებს უსურვებ კიდევ ერთხელ ჩვენს ქართველებს, ძალიან ვამაყობთ ჩვენ და მუდმივად მზად ვართ, რომ ჩვენი სტუდია და ეთერი დაუთმოთ. მე დავემშვიდობები ახლა მაყურებელს, შევახსენებ, რომ ჩემი რადიო ზღვე გადმოვიდა ხუთშაბათიდან ოთხშაბათზე და როგორც ყოველთვის გახდა მწვანე ოთხშაბათი ყოჩახეკა და მწვანე ოთხშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ყოველას გელოდებით FM 105.5-ზე თბილისში. ახლა ალბათ რეკლამის დრო გაქვთ, არ ვიცი, მე დავტოვებ შევხვდებით შემდეგ ოთხშაბათს.